გამარჯობა, დღეს ხუჩაბათია და BMG TV-ს ეთერში გადაცემა რედაქტორის დროა. მე გადაცემის წამყვანი და BMG-ს რედაქტორი ვიქტორია მღებრიშვილი ვარ. მიმდინარე კვირის ეკონომიკაში არსებულ თემებს შორის ენერგეტიკის სექტორში ენერგოპროექტების განმახორციელებელი კომპანიებისთვის 1 მილიარდი ლარის დავალიანების ჩამოწერა ალბათ ერთ-ერთი აქტუალური საკითხია. ამიტომ გადავწყვიტეთ დარგისთვის მნიშვნელოვანი მთავრობის ამ ნაბიჯის შეფასებისას BMG TV-ს ეთერში ბიზნესის ხმა უფრო მკაფიოდ ჟღერდეს. სიახლე თავად პრემიერმა გუშინ გააცხადა და კომპანიებს, რომლებიც ქვეყანაში განახლებადი ენერგიების პროექტების განხორციელების სურვილი აქვთ, გარკვეული დათქმებიც გაუკეთა. მთავრობის გაცხადებული სტრატეგიის მიხედვით საშუალოებიან პერსპექტივაში საქართველოს ელექტროენერგიით უზრუნველყოფის თვალსაზრისით სრულად თვითმკმარი და ელექტროენერგიის ექსპორტიური ქვეყანა უნდა გახდეს. ეს გზავნილი ირაკლი კობახიძემ 10 დეკემბერს მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ პრეს-კონფერენციაზეც გააჟღერა და აღნიშნა, რომ ამისთვის ენერგეტიკის სისტემის სწრაფი განვითარებაა საჭირო. უნდა მოიხსნას ყველა ბარიერი, რომელიც სისტემის განვითარებას უშლის ხელს. განაცხადა კობახიძემ და იქვე აღნიშნა, რომ სექტორს განვითარებისთვის სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა სჭირდება. თუმცა პრემიერი კომპანიებს პირდება, რომ დავალიანების ჩამოწერის შემდეგ ახალ შეუსრულებელ ვალდებულებებს ან ახალ დავალიანებებს სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე გადახდას მკაცრად მიუდგებიან და პროექტის შესრულების განახლებული ვადების დარღვევის შემთხვევაში კომპანიებს სრულად დააკისრებენ ახლად დაგროვილ პირგასამტეხელოებსა და ამასთან ერთად დღევანდელი გადაწყვეტილებით ნაპატიები ჯარიმებსაც აღუდგენენ. სექტორში შეჩერებული ენერგეტიკული პროექტების გამოწვევებზე დარგის წარმომადგენლები დიდი ხანია საუბრობენ, თუმცა ეს საკითხი ეკონომიკის სამინისტროს განახლებულ ხელმძღვანელობასთან შეხვედრაზე ენერგოკომპანიების ხელმძღვანელებმა მიმდინარე წლის სექტემბერშიც დააყენეს და გადაწყვეტილების მოლოდინშიც იყვნენ. ელოდნენ თუ არა საკითხის ამგვარ გადაწყვეტას, როგორ აფასებენ და რა მოლოდინი აქვთ დარგის წარმომადგენლებს, რომელი რიგის გამოწვევები იყო კომპანიებისთვის დაგროვილი დავალიანება და რა გამოწვევები აქვს ბიზნეს რედაქტორის ამ და სხვა კითხვებს მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციის ხელმძღვანელი გიორგი მარგებაძე უპასუხებს. გამარჯობა გიორგი, მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვეწვიეთ სტუდიაში. მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით მის მაყურებელს. როგორც პრემიერისგან გავიგეთ, ძალიან აქტიური კომუნიკაცია იყო დარგის წარმომადგენლებთან და პირველი კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, იცოდით თუ არა ეს ინფორმაცია, რომ მთავრობა ამ გადაწყვეტილების მიღებას აპირებდა დავალიანებების გაუქმებას აპირებდა იმ ენერგოკომპანიებისთვის, რომლებიც განახლებადი ენერგიის პროექტებში არიან ჩართულები. ხო, ჩვენ ესე იგი ახალი ხელმძღვანელობა, როდესაც მოვიდა ამ დარგის სათავეში, პირველი რაც გავიგეთ, ის იყო რომ აწი ყველა ინვესტორს, ასე ვთქვათ, კაცრად მიუდგებით და ის ვალდებულებების დარღვევები, ვისაც ჰქონდა მთავრობასთან, ყველასთან, ასე ვთქვათ, იქნება თანაბარი მიდგომა სანქციების კუთხით და ჯარიმების კუთხით, ვინმეს თუ დავალიანება აქვს, აუცილებლად დასანქცირდება. ვისაც ისეთი დავალიანება აქვს, უკვე პროექტი აქვს ჩამოსართმევი, იმას პროექტებსაც ჩამოვართვით, რაც ძალიან სწორი არის და კარგი მიდგომა არის. რაც შეეხება უშუალოდ ამ გადაწყვეტილებას, ჩვენ ვიცოდით, რომ მსჯელობა მიდიოდა სამინისტროში, ანუ შიგნით და ეხლა ზუსტად როგორი პირობით იქნებოდა და რა ფორმულირებით იქნებოდა, ეს არ ვიცოდით, თუმცა რაც გავიგეთ, ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი არის და ლოგიკური არის, ანუ მიდგომა, ასე ვთქვათ, სამართლიანია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ჩემი გადმოსახედიდან გეტყვით, ხა 15 წელია ამ სფეროში ვარ და მთელი ეს პერიოდი, ასე ვთქვათ, დაგვიანებები და ვადაგადაცილებები კომპანიებს, ვისაც ჰქონდათ სამინისტროს და სახელმწიფოს მხრიდან, ასე ვთქვათ, სანქციები და ჯარიმები არ იყო და ასე ვთქვათ, მიჩვეულები ვიყავით, რომ სურო რაღაცა დაგვეგვიანებინა, არავინ დაგვეჯარიმებდა რა. აი ესე უდგებოდა ყველა, ასე ვთქვათ რა. ანუ იწერებოდა და არავინ სთხოვდა ამის აღსრულებას თუ რა? არა, ანუ რაღაცა დაუშვათ ვადაგადაცილებები რო იყო, ყოველთვის რაღაც კომპანია პირობითად მიმართავდა სამინისტროს, ეთყოდა რომ ვერ ვასრულებ ამ ჩემს რაღაცა პირობას ამ ვადაში და გთხოვთ გამიგრძელეთ. იქ უკვე დეტალებში ჩასვლა უკვე აი რატო ვერ ასრულებ ამას. საპატიო მიზეზი არის თუ არ არის, ეს დეტალებში უკვე არ ჩადიოდნენ რა. რაც არ არის სწორი, მე თუ მკითხავთ რა. ჩვენ ყოველთვის საუბრობდით მე ასოციაციის სახელით და არა მარტო, ყოველთვის ვამბობდით რომ მსგავსი მიდგომა არასწორი არის, იმიტომ რომ ბაზარზე აი ამ მიდგომამ შექმნა
ასე ვთქვათ, სპეკულიანტ ინვესტორებს ვეძახით, რომლებიც აფორმებდნენ მემორანდუმებს, სახელმწიფოსთან აფორმებდნენ მემორანდუმებს, საბანკო გარანტიები კი ბატონო მიქონდათ, თუმცა იცოდნენ, რომ არ დაჯარიმდებოდნენ და ამ საბანკო გარანტიას ბოლო-ბოლო რაღაცა პერიოდში უკან დაიბრუნებდნენ, შესაბამისად კვლევებს არ ატარებდნენ. რაღაცა მესამე თვეს, მეექვსე თვეს ეს გაწერილი არის რა დროს, რა კვლევა უნდა მიიტანო, ხო? ისინი ამას არ აკეთებდნენ და ამ ფურცლებით ცდილობდნენ ინვესტორის მოყვანას, თამასა ჰქონდა ძალიან დიდი, ვაჭრობდნენ ამ ფურცლებით, კარგი პროექტები ჰქონდათ დაჯავშნილი, მათ შორის დაჯავშნილი როგორც ტერიტორიულად, ისევე ელექტროსისტემაში და ენერგოპროში, ანუ მიერთებების დაჯავშნილი ჰქონდათ და წარმოიდგინეთ კეთილსინდისიერი ინვესტორი, ვისაც რეალურად აშენება უნდა, ეჩეხებოდა რას, ხედავდა რომ ეს რაღაც კარგი ადგილი ვიღაცას აქვს დაჯავშნილი, პირობითად თუ სხვა ადგილს აირჩევდა და დაიწყებდა იქ საქმიანობას, ნახავდა რომ ამ არაკეთილსინდისიერ ინვესტორს ენერგოპროში და ელექტროსისტემაში მიერთების ადგილების დაჯავშნილი ჰქონდა და იქ უკვე შევსებული იყო და ვერ ერთვებოდი და უამრავი პრობლემები მოყვებოდა ამ თემას რა. თუმცა როგორც თქვენ ამბობთ, ეს დავალიანებები ჩამოეწერებათ როგორც პასუხისმგებლიან ინვესტორებს, ასევე სპეკულიანტ, როგორც თქვენ წოდებთ. ნახე, ჩვენ ანუ ეს დავალიანებების ნაწილი, ანუ ვადაგადაცილებების ნაწილი, აი მინდა კარგად გავშალოთ, რომ უბრალოდ გესმოდეთ თქვენს და ესმოდეს მაყურებელს რა ხდება, ხო? ორად გავუყოთმოდით რა, ანუ თქვათ, კეთილსინდისიერი ინვესტორი, ვინც არის, ხო? და ეს არაკეთილსინდისიერი. თქვათ, კეთილსინდისიერი ინვესტორზე. პროექტირების პერიოდში, ხო, ანუ მთავრობასთან რავალდებულებად შენ გაქვს, 15 თვეში ეს კვლევები უნდა წარადგინო. იწყებ შენ მუშაობას და აქაც შეიძლება შენ კეთილსინდისიერი ინვესტორს, ხო, შეგექმნას რაღაც გარკვეული პრობლემები და მოგიწიოს იმ ვადაში ვერ ჩაეტიო. მაგალითად, როდესაც გაქვს ტოპოგრაფია გასაკეთებელი და ხეობაში უნდა შეხვიდე, ხო? ჩვენ მაღალმთიან რეგიონებში გვიწევს მუშაობა და ხეობაში გზა არსად არ არის, გიწევს მდინარეზე გადასვლა, გადმოსვლა, სიარული ამ აპარატურით და ხანდახან არის რომ ეს მდინარე იმდენი ხანი არის ადიდებული და ისეთი ნალექი მოდის რომ შეიძლება ერთი თვე ვერ შეხვიდე უბრალოდ და ვერ გააკეთო ხო ანუ ეს არის საპატიო მიზეზი რომ ვერ დავასრულე იმიტომ რომ აქ ესეთი ბუნებრივი კლიმატური პრობლემები იყო და ვერ აკეთებ და ეს რაღაცა სამ თვეში რომ უნდა წარგედგინა პირობითად ვერ წარადგინე და რაღაც 2 დღე თუ 3 დღე თუ 1 კვირა თუ 1 თვე შეიძლება დააგვიანო მაგის გარდა გარემოს დაცვითი კუთხით ხო როდესაც გეზეშეს დოკუმენტზე მუშაობ 2 საჯარო განხილვა უნდა ჩაინიშნოს მოსახლეობასთან ოფიციალური შეხვედრები რაც არის ხო შენ რო გაქვს რაღაც კონცეფცია გაკეთებული და იქ გეოლოგია გაკეთებული ხო პირობითად ჰესის შენობის მე პირადად მქონია ესეთი შემთხვევა რომ პირველ საჯარო განხილვაზე რაღაც მოსახლეობა იყო ჩართული მეორე საჯარო განხილვაზე უფრო მეტი ადამიანები მოვიდნენ და ვიღაცამ თქვა რომ აქ ჰესის შენობას ვაყენებ ჩემი რაღაც მამაპაპისეული მიწა არის და მოსახლეობის პროტესტი რომელიც საქართველოში არა ისე თქმა მინდა პროტესტავი დავანება შეიძლება უნდათ და პროტესტი შეიძლება არ იყოს და უბრალოდ გეუნება რომ მოდი ამ მიწაზე არ მიღირს მე რომ ეს მიწა შენ მოგყიდო პირობითად და გთხოვ ჰესის შენობა ცოტა მაღლა აწია და მოგიწიოს ჰესის შენობის მაღლა აწევა ანუ მეგავატი შეგეცვალა შეგიმცირდა ახლიდან იწყებ იმ ტერიტორიის გეოლოგიას, ტოპოგრაფიას, შენს ჰესის შენობის კონსტრუქციის დიზაინს და რაღაც აი ესეთი დაგვიანებები, ეს არის აბსოლუტურად საპატიო მიზეზები, რომელიც აწი სხვათა შორის სამინისტროს დეპარტამენტი ენერგეტიკულის ამბობს, რომ აწი ჩვენ ყველა დაგვიანებას case by case მიუდგებით და საპატიო მიზეზს რა თქმა უნდა ვაპატიებთ ინვესტორს და არასაპატიოს უკვე სანქცია ამოქმედება. ხუთი საუბარია იმ ჯარიმებზე, რომლებიც წლების განმავლობაში იწერებოდა, სახელმწიფოს არ ითხოვდა ამ ჯარიმების გადახდას და ახლა დაგენერირდა ეს ჯარიმები და თქვენს რომ ჩვენ არ ვითხოვდით ამდენი ხნის განმავლობაში ამ ჯარიმების გადახდას, მაგრამ ახლა გაპატიებთ. თუ გააგრძელებთ პასუხისგებლიანად პროექტების შესრულებას და თუ არ გააგრძელებთ იმ ჯარიმებსაც დაგაკისრებთ რომლებსაც არ ვითხოვდით და რომელიც გაპატიეთ და ახალ ჯარიმებსაც დაგიწესებთ. კი ბატონო, აბსოლუტურად სწორ სიძახით, მაგ თემასაც გაგიშლით და აი არაკეთილსინდისიერ ინვესტორებზე მინდა ვთქვა. კი ბატონო. ეს ერთი მხარე, ანუ რომელიც რაღაცა საპატიო მიზეზები არსებობს და მეორე მხარე არის არაკეთილსინდისიერი ინვესტორი, რომელიც აფორმებს მემორანდუმს, კვლევებს არ ატარებს. ეს კვლევები საკმაოდ სოლიდური თანხა არის დასახარჯი დაახლოებით $9 მილიონ-მდე გინდა რომ დახარჯო რომ ეს კვლევები ბოლომდე მიიყვანო. ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ ამათ გასაყიდად უნდათ ეს პროექტები, ხო, ეძებენ ინვესტორს, ამ კვლევებს შესაბამისად არ აკეთებენ და ეს ვადები დარღვეული აქვთ. პლუს ავადებდნენ, იმიტომ რომ 1 წელიწადში ვერ პოულობდნენ, შემდეგ ინვესტორს, მეორე წელი კიდევ ალბათ ვერ პოულობდნენ და 3-4 წლით ავადებდნენ. ხა წარმოიდგინეთ რა მხელა დარღვევა არის, ხო, რაღაც დღეების, რომელიც თანხაში უნდა აისახოს.
ახალი ხელმძღვანელობა ეხლა რომ მოვინდა თქვენს უნდა ჯარიმები უნდა ამოქმედოთო აბსოლუტურად ლოგიკური შეკითხვა დაისვა კეთილსინდისიერი ინვესტორების მხრიდან რომ კი ბატონო სწორი არის თუმცა ძველ ცოდვებს როცა მაშინ არ მთხოვდით სექტემბერში ითქვა რომ ეს ჯარიმები უნდა ამოქმედებულიყო ანუ როგორც კი ახალი მინისტრი დაინიშნა და მოადგილე და დეპარტამენტის ხელმძღვანელი ახალი დაინიშნა ესე იგი მარიამი და სანდრო დეპარტამენტის უფროსი თავიდანვე იყო განცხადებული რომ აცი ჩვენ ყველას მიუდგებით თანაბრად ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვისი ბიძაშვილია და ვინ ვისთან მეგობრობს და ვინმე ყველას მიუდგებით კაცრად და თანაბრად მან როდესაც უკვე წამოვიდა და მივხვდით რომ რეალურად დაიწყო ამოქმედება და მუშაობა ამ ჯარიმებზე და სიღრმისეულად უკვე რომ ჩავედით ჩიგნით ხო ნახეთ რომ ვიღაცას ჯარიმა ეკუთვნის ვიღაცას არ ეკუთვნის ხო ამის განხილვა ეხლა რომ გაგრძელებულიყო ალბათ რა ვიცი წარმოგიდგენთ 15000 მეგავატის განცხადებებია ხო მემორანდუმები ალბათ რა ვიცი ერთი 8-9 თვე მაგაში გავიდოდა მხოლოდ და 8-9 თვე ენერგეტიკას რო გააჩერებ რა პერიოდის და რა კომპანიას 8-9 თვეს რო ენერგეტიკას გააჩერებ არ ვიცი შენი ეკონომიკა მერე საწავა და როდესაც მიხვდნენ ამ ყველაფერს ზუსტად ეს მიდგომა დღეს გუშინაც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ზუსტად ეგ არის რა რომ ოკეი ყველანი ეხა დავდგეთ ერთ ფუსელზე თანაბრად და აწი ვინც რას დაარღვევ ის კი არა რომ აი ამ ეს ჯარიმები რაც გექნება ძველსაც გაგიცოცხლებ და აბსოლუტურად სწორი მიდგომა არის რამდენ კომპანიაზეა თქვენი ინფორმაციით რა თქმა უნდა საუბარი და რა პერიოდის დაგროვილი ჯარიმებია შეიძლება ამას ართული არის ურთულესი არის ეგ რო გითხრათ ეხლა სადღაც 3 კომპანია ვიცი რომელსაც ერთთვიანი და თვენახევრიანი და ზოგს სამთვიანი დაგვიანებები აქვს და მაგრამ პრინციპში შემიძლია გითხრათ რომ ალბათ 80%-ს რა ქვია სანქციების სიაში იქნება ალბათ ამ 80%-დან ალბათ 30% იქნება პატიოსანი ასე ვთქვათ და კეთილსინდისიერი ინვესტორი და დანარჩენები ვინც იქნებიან ალბათ ეს უკვე არაწესიერი სპეკულიანტი ინვესტორები იქნებიან. ორ მიზანს ემსახურება ეს გადაწყვეტილება. ერთი არის ის რომ ფინანსური ბარიერები შეუმცირდეთ კომპანიებს იმისთვის რომ პროექტების განხორციელების ეტაპზე გადავიდნენ და ეს რესურსები რაც უნდა გადაიხადათ გადასახადის სახით ჩადონ ისევ პროექტებში და მეორე არის ის რომ პასუხისმგებლობა მოსთხოვონ კომპანიებს, რომლებიც უპასუხისმგებლოდ უდგებოდნენ ამა თუ იმ საკითხს, ხო? რამდენად გააჩენს აი ამ დავალიანების ჩამოწერა, ასე ვთქვათ, კომპანიებისთვის რამდენად იქნება ბიძგი იმისთვის, რომ დაიწყონ რეალურად პროექტების განხორციელება? სამ პროექტზე რეალურინებიჯების გადადგმაზე, სამ პროექტზე ბოლო, ანუ 5 თვე არის სამინისტროს თხოვთ, რომ სამშენებლო სტადიაზე გადაგვიყვანონ დროზე დაგვახარჯინონ თანხები რომ არ ვიცი მალე ავაშენოთ სამ პროექტზე გვაქვს ჩემი ხელმძღვანელობით საუბარი და სანამ ეს პოლიტიკა არ იქნებოდა როგორ უდგებით ამ ჯარიმის საკითხებს იქამდე თემები გაჩერებული იყო ჩემი აზრით ეხლა რაც ანუ ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ეს იქნება რომ всё ოკეი ანუ ჩვენ ვთქვით რომ აი ამ ფურცლიდან ვიწყებ და ეხლა უნდა სწრაფად უნდა მოქმედდეთ რომ ის კეთილსინდისიერი ინვესტორები ვინც ვიყავით გაჩერებულები და ველოდებოდით პოლიტიკურ გადაწყვეტილებას აწი მიღებული არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და აწი უნდა დავიძრათ და სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ მშენებლობა და ფულის დახარჯვა და გენერაციების შექმნა. გიორგი, ეს დავალიანებების ჩამოწერა გვესმის. სამშენებლო სტადიებზე სასწრაფოდ გადაყვანა პროექტების ვინც ითხოვსო გადაგვიყვანეთო, მათ შორის კიდევ ერთხელ ანუ აქ არის ორმაგი პასუხისმგებლობა. ერთია კერძო ბიზნესის პასუხისმგებლობა და მეორე მხარეს არის სახელმწიფო, რომელმაც უნდა დაუშვას ამ პროექტების სამშენებლო ეტაპზე გადაყვანა. კი ბატონო. კი, ეგრე არის, ხო, ანუ ეს ანუ ეხლა თუ თანხდებით რომ პოლიტიკა დავაფიქსირეთ და ვამბობთ რომ ყველა უკვე ამ სუფთა ფურცლიდან ვიწყებთ, ეხლა უნდა დროზე დავიწყოთ უკვე ამოქმედება, ხო? ანუ მთავრობაზე გასული საკითხები სადგურების ასე ვთქვათ სამშენებლო სტადიაზე გადაყვანის ანუ ვიცით უკვე როგორ უდგებით და რანაირად უდგებით და უკვე უნდა დავიწყოთ მუშაობა და უკვე უნდა გამოვიდეს ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები რომ დროზე დავიწყოთ მშენებლობები ხო დიდი ხანი არის უკვე გასული 5-6 თვე არის გასული რაც ახალი ხელმძღვანელობა მოვიდა და უკვე საქმეში უნდა გადავიყვანოთ ეს პოლიტიკა. თუმცა გრედას თავმჯდომარე იყო საქმის კურსში სტუმრად და ქალბატონ მაიამაც ისაუბრა რომ ენერგოპროექტებს მხოლოდ უპასუხისმგებლო ინვესტორები არაფერხებდნენ და შეფერხებული ენერგოპროექტები არ არის მხოლოდ მათი ბრალეულობით, ხო? თქვენ ამბობთ რომ თავად გაქვთ შეფერხებული ენერგოპროექტები და რაღაც გადაწყვეტილებების მოლოდინში იყავით. რეალურად რა აფერხებს ჩვენ ვიცით რომ საქართველოში ენერგოპროექტების განხორციელებასთან სკეპტიკური და
დამოკიდებულება აქვს მოსახლეობას და ძალიან ბევრ შემთხვევაში მცირე იქნება თუ დიდი ენერგოპროექტები იყო პროტესტები ამასთან მიმართებით. თქვენ რას მიიჩნევთ მთავარ გამოწვევად ენერგოპროექტებში? ყველაზე მთავარი გამოწვევა არის ჩვენი მიერთება. ელექტროსისტემა, ენერგოპრო. ჩვენ სულ საუბრობთ რომ მოსახლეობის პრობლემები არსებობს, დღემდე არსებობს მოსახლეობის პრობლემები, მაგრამ სწორედ დაგეგმილი პროექტები და სწორი კომუნიკაციით მოსახლეობასთან, მე 14 პროექტზე ვმუშაობ ხა და არსად მოსახლეობის პრობლემა არ აქვს. გვაქვს ერთ-ერთი პრობლემა მიერთება. სასწრაფოდ არის, არ ვიცი, ძალიან სწრაფ რეჟიმში არის აწნიანი გეგმა, რომელიც ელექტროსისტემას აქვს შესასრულებელი. იმიტომ რომ მაღალმთიან რეგიონებში ყველგან რაჭა გვინდა, ლეჩხუმი გვინდა, ზემოსვანეთი გვინდა თუ ქვემოსვანეთი თუ გურია გვინდა თუ არ ვიცი, სამცხე-ჯავახეთი, აბსოლუტურად ყველგან არის მიერთების პრობლემები. სასწრაფოდ არის გასაკეთებელი ქსელის რეაბილიტაციები, ახალი არ ვიცი, ქვესადგურებში ახალი სიმძლავრეები, ახალი ტრანსფორმატორების დადგმა არის საჭირო. და აქვეა ენერგოპროს ქსელები არის განსავითარებელი. არ ვიცი, ეგ სემეკის კომპეტენცია არის, უკვე მე ყოველთვის ვამბობ, რომ ენერგოპრომ უნდა ჩადოს თანხები, კერძო კომპანია არის, უნდა ჩადოს თანხები, უნდა განაახლოს საკუთარი ინფრასტრუქტურა და კი ბატონო, ეს თანხაშიც უნდა აისახოს, მე ეს ფული ხო უნდა ამოიღოს, ხო, ამ კომპანიამ, ხო? და ტარიფში უნდა აისახოს, ეს სხვანაირად არ გამოვანო. ჩვენ რამდენი ხანი უნდა გქონდეს ეს ტარიფი ჩვენი რაც არის მოსახლეობა, რასაც იხდის, ხო? რამდენი ხანი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ხელოვნურად გაჩერებული, რომ ტარიფი არ გაიზარდოს, ხო? რაღაც მოსახლეობასთან ეს გვაქვს რა, ყოველთვის რაღაც პოლიტიკურად, რომ ტარიფი არ უნდა, ტარიფი უნდა გაიზარდოს. თავად იმასთან კომპენსირებული უნდა იყოს, რომ ქსელები უნდა მოაწესრიგოს, რომ ახალი გენერაციები გაშდეს, ახალი გენერაციები შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ახალ ქონების გადასახადებს გადაიხდის და ეს რაღაცა ჯაჭვი იქნება, რომელიც ბიზნესი და ეკონომიკა და კაპიტალიზმი ეგრე ვითარდება. ეხლა თუ შენ ენერგოპროს არ გაუგზდი ტარიფს და ეტყვი რომ სულ ესე იყავი, როგორც არის, გვექნება სულ 60, აქვეა კომუნისტების დროს აშენებული 70 წლის გაკეთებული ქვესადგურები, სადაც ვერ ერთდება, ხო? ეს ახალი გენერაციები, ხო? და ახალი გენერაციები რა არის? ახალი სამუშაო ადგილები, ახალი ქონების გადასახადი, ახალი ბიუჯეტში შეტანილი თანხები, რეგიონის განვითარება, სოფლის არ დაცლა და ასე შემდეგ, ხო და? გიორგი, ელექტროსისტემას აქ ერთი სიტყვით ძალიან ბევრი სამუშაო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალი ხელმძღვანელი, ვინც არის ვანო ზარდიაშვილი, ძალიან სწორედ უყურებს მაგ საკითხს, ბევრჯერ გვისაუბრია, ასე ვთქვათ, შეკრების დროს ამ თემებზე და ასე ვთქვათ, ამ აწნიან გეგმაზე ძალიან ისე არის, მოტივირებულად არის და ადრე თუ იდებოდა ეს აწნიანი გეგმა, რა მე ელექტროსისტემაში მუშაობდი, არ ვიცი 12 წლის წინ და ეს აწნიანი გეგმა იგივე არის და იმის იქით არაფერი არ არის, უგაიწევა და იწევა, ხო? ხო და რეალურად აი ეს დავალიანებების ჩამოწერა რომელი რიგის გამოწვევა იყო? ენერგოსექტორისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც, იმიტომ რომ ენერგეტიკის განვითარება, რომელიც ძალიან ინვესტირება ტევადი დარგია, სახელმწიფოს ეკონომიკისთვისაც ვიკა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის დრო. დროზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. ეხლა კი ბატონო ეს მილიარდი ლარი ეხლა კომპანიებზე ეს რომ გადაანაწილო, ვიღაცისთვის შეიძლება $100,000 იყო ჯარიმა, ვიღაცისთვის 200,000, ვიღაცისთვის $15,000 ვერ იტყვი ესე ვის რამდენი რა ვადა ქონდა გადასცენ. ეხლა ვიღაცისთვის $15,000 თუ იყო იმის გინ ჩამოაწერეს გინ ანუ უბრალოდ ჯამურად რიცხვი მილიარდი ჯამურად დიდიანი თავარი არის დრო ნახეთ ანუ როდესაც ახალი ხელმძღვანელობა მოდის და იძახის რომ აწი მე ყველას ვაჯარიმებ რომ კეთილსინდისიერი ინვესტორები ასე ვთქვათ ამითი ხო ამ სანქციებით ხო რა გამოდის ნახეთ როდესაც ესეთი სიმკაცრით მიუდგება სამინისტრო ამ თემას ხო რა გამოვა რომ ის სპეკულიანტი ინვესტორები ვინც არიან ისინი ბაზრიდან ნელა გავლენ ანუ მე თუ ფული არ ამაგ და მე თუ არ შემილია ამ სადგურის აშენება და ვიცი რომ რაღაცა პერიოდში ვერც ინვესტორს ვერ ვიპოვი არც გავაფორმებ იმიტომ რომ ვიცი რომ გავაფორმო უნდა გარანტია მივიტანო და გარანტიას რომ მივიტანო ვიცი რომ ამას წამართმევენ იმიტომ რომ არასწორად ვიმუშავე ხო შესაბამისად ესენი გამოიცლებიან გამონთავისუფლდება მიერთების ადგილები გამონთავისუფლდება პროექტები კარგი რომელიც ვიღაცეს არ ვიცი იმის ბიძაშვილს თუ ამის ბიძაშვილს დაჯავშნილი ქონდა ხვდებით და ანუ სწორი მიდგომაა და როდესაც ჩვენ ამას აანონსებ, ეს ხო მოქმედებაში უნდა შეიყვანო, მოქმედებაში რომ შეიყვანო დღეს და თქვა რომ всё გაჯარიმებ, ხო? ხო უნდა გამოიკვლიო ვინ არის კეთილსინდისიერი, ვინ არის ხო სწორედ უნდა მიუდგე, ხო? და აი ამაში რომ დავინახეთ რომ დიდი დრო გავიდო და
ზუსტად მაგიტო ანუ ეს იყო პრობლემა, თუმცა ამ პრობლემის გარდა დარგს აქვს ძალიან ბევრი საჭიროება, რასაც თქვენ ახელებთ იგივე მიერთების ნაწილში. ანუ ამითი არაფერი ამით რა გადაწყვეტა ხო? ამ პრობლემა არის უამრავი კიდე. ამას ვკითხულობდი, მე რამდენი რიგის პრობლემა იყო თქო დავალიანებები ჩამოწერა კომპანიებისთვის იმისთვის, რომ ის ბარიერები მოიხსნას. პრობლემებიდან ენერგო, კი ბატონო, ენერგო. რო ავიღოთ მერვე ალბათ მეშვიდე, რა ვიცი რა გითხრა. პირველი პრობლემა ინვესტორებმა შეძლონ ენერგო პროექტების განხორციელება. გიორგი, საჭიროებებზე როცა ვლაპარაკობთ, ძალიან დიდი ხანია გრედას დამუშავებული აქვს პროექტი ენერგო პროექტების განხორციელების დროს გადასახადების და მიწისქონების გადასახადის ნაწილის იმ თემში დარჩენის პროექტი, სადაც ხორციელდება ეს პროექტები და ამასთან სიახლე არაფერი არ გვაქვს. თუ გაქვთ კომუნიცირება, ქალბატონი მაიაცი საუბრობდა ამ საკითხზე ალბათ ჩვენს ეთერში, თუმცა თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ ესწრებით მუდმივად, როდესაც არის შეხვედრები, დარგობრივი შეხვედრები სამინისტროსთან და თუ მათგან რა უკავშირია, დავინახეთ რომ ერთ კონკრეტულ საკითხზე, რაზეც იმედოვნებდით რომ ყველაფერი ესე საუბრის თემად არ დარჩებოდა და გადაწყვეტილებები მიიღებდა სახელმწიფო გადაწყვეტილებებს, გარკვეული წინსვლა გვაქვს. ამ ნაწილში რა მზაობა არის და რამდენად საჭიროა ეს ამ პროექტის მიღება იმისთვის, რომ დაჩქერდეს ენერგო პროექტების განხორციელება. ვიკა თქვენ კითხვა ცოტა უკრინდან გავცემ პასუხს, ანუ ჯერ საჭიროებაზე ვისაუბრებ და შემდეგ გეტყვით უკვე რა პროცესები მიმდინარეობს. საჭიროებას რაც შეეხება არის უნიშნელოვანესი, იმიტომ რომ მოსახლეობასთან ჩვენ სადაც გვაქვს ურთიერთობა, ხო? იმ ასე ვთქვათ ბენეფიტების გარდა, რასაც ჩვენ ვთავაზობთ, ხო, ეს დასაქმება იქნება თუ ფონდები, რომელსაც ქმნიან სადგურები. სოციალურ ნაწილია ეგ ბიზნესი კი. ფონდები, რომელსაც ინვესტორები, ასე ვთქვათ, უქმნით და ასე ვთქვათ, იმ სოციალურ პაკეტებს, რასაც ვთავაზობთ, ხო, არ არის ცოტა, სხვათა შორის ეს ძალიან ბევრი არის, თუმცა ისინი მოსახლეობა, რომელიც ადგილობრივი, ხო, ამ ხეობაში გაზრდილი, რომელიც სუიქ არიან ზამთარ ზაფხულ, რო ხედავენ, რომ ინვესტორისგან მოდის ეს რაღაცა სიკეთეები, უნდათ რომ სახელმწიფოსგანაც იგივე იყოს. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა თქვენთან სახლში რო აშენდება სადგური პირობითად, ხო? და ისინი აბსოლუტურად აღიქვამენ როგორც საკუთარ სახლს ამას რა. რო აშენდება სადგური და ქონების გადასახადს პირობითად $400,000 რო გადაიხდის ადგილობრივ მუნიციპალიტეტში. მაგალითად აი ჩვენ პროექტზე ვიტყვით ცხენისწყალზე $350,000 გამოდის წლიური გადასახადი დაახლოებით, ესე იგი ქონების ღირებულების 1% უნდა წავიდეს ლენტეხის მუნიციპალიტეტში, ხო? წარმოიდგინეთ ახლა პროექტის მიხედვით რომელიც არის ჯერ ამოქმედებული. არა, ამ ხო, დღეს რაც არ არის ამოქმედებული ლენტეხის მუნიციპალიტეტში და ამ კანონით ჩვენ რას ვამბობთ რა, რომ და სხვათა შორის ეს კანონი რაღაცა არ მოუგონია არავის ევროპაში, ნებისმიერ ქვეყანაში, ეს ნორვეგია გინდა, შვეიცარია გინდა, ავსტრია გინდა, თუ იტალია გინდა, სადაც ძალიან მოქმედი არის, ასე ვთქვათ, მთები და მდინარეები აქვთ, ანალოგიურად ეგრე მუშაობს და დეცენტრალიზაცია ქვია მაგას. სხვათა შორის ევროკავშირი სულ მაგას გვეუბნებოდა, რომ დეცენტრალიზაცია გააკეთეთო რეგიონებისო და ესეც ალბათ ერთ-ერთი გადადგმული ნაბიჯი იქნება კარგი. ვამბობთ, რომ ეს $300,000 ნახევარი, ხო, რაღაცა, კი ბატონო, გამოიყენეთ და სხვა სოფლებზე გაანაწილეთ, მაგრამ ნახევარი, ხო, ამისი იმ თემს მიეცით, სადაც ეს სადგური გაკეთდა. ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ ამ ხელა რაღაცა არის დღეს აი კონკრეტულად ახლა ჩიხარის ჩვენ ამ სადგურის გაკეთებას ვაპირებთ, ანუ ამ თემში $800,000 აქვს წელიწადში ბიუჯეტიდან, წარმოიდგინეთ. ოფიციალურად. ეხლა წარმოიდგინეთ $150,000 რო ექნებათ და ადგილობრივი წმუნებული ვინც არის ამ თანხას არ ვიცი სახურავის გადახურვა იქნება თუ გზის გაკეთება თუ საბავშვო ბაღის არ ვიცი საქანელები თუ აღჭურვა იქნება თუ რა იქნება ყოველწლიურად როგორ წინ წავა ხო თემი და მე ვიღაცა გაივლის იქ და იტყვის რომ ვა რა კაი სოფელი არის როგორი ლამაზი ისა აქვს რაღაც ბაღი როგორი კაი სკვერი აქვს როგორი გადახურული და იკითხავს როგორ ხდება ეს ყველაფერი ეტყვიან რომ აი აქ სადგური რო გაკეთდა ამ სადგურმა ასე ვთქვა დააგენერირა ეს თანხა და მე ყველას მოუნდება რომ ეს სადგურები თვითონ თავისთან გაკეთდეს იმიტომ რომ სახელმწიფო უწყებაშიც უნდა იყოს ამის დაინტერესება და წარმოიდგინეთ ანუ ჩვენ ჯერ სადავართ ანუ რა აი სულ გიждები ამაზე ჩვენი მეგობრები ხალხს პროექტზე მუშაობენ შვეიცარიაში დამბებს წარმოიდგინეთ 40 და 50 წლის წინ აშენებულ დამბებს დღეს რო აღარ აქვთ ანუ არიციან სად რა გააკეთონ და სად მზე დადგან და სად ხარი დამბებს ამაღლებენ ეხა შვეიცარიაში წარმოიდგინეთ რომ სიმაღლე მოუმატონ რომ გენერაცია მოემატოს 4 პროექტზე
ერთი 80 წლის წინ აშენებული კაშხალი არის, ერთი 60 წლის წინ და ამატებენ ზემოდან სიმაღლეს, უმატებენ აღარ იციან ელექტროენერგია საიდან გამოიმუშავონ, ენგურს რო ჩვენ ახლა ზემოდან კიდე დავადგათ რა და ჩვენ ანუ ამდენი რესურსი გვაქვს და ხალხისთვის გვიწევს ახსნა, რომ როგორი მნიშვნელოვანი არის ენერგეტიკა, ხო? აი, რავი, შეიძლება გაგიჟდე ადამიანები რა პასუხი გაქვთ სამინისტროსგან? რაც შეეხება უშუალოდ ამას, ეს ანუ მაიასთან უნდა დასვათ ხოლმე შეკითხვა, იმიტომ რომ გრედა არის ამ პროექტის. თქვენს დარგის წარმომადგენელი ხართ და ინტერესი არის კი, როგორ არა, ყოველდღე ვეკითხებით რა ხდება ამ თემაში. გრედა არის ამ პროექტის ლოკომოტივი, ასე ვთქვათ, რომელიც რქებით აწვება და ძალიან მიხარია ბოლოს, ესე იგი, რაც ინფორმაცია გამოვიდა ამასთან დაკავშირებით, ქალბატონ მარიამთან, მინისტრთან იყო ამაზე საუბარი, უთხრა რომ აუცილებლად გავივლით ამ თემას, გადაეგზავნათ ეს პროექტი და უკვე როგორც ვიცი, ჩანიშნული არის სხვადასხვა სამინისტროები, ინფრასტრუქტურის სამინისტრო უნდა იყოს, მან ჩართული, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტრო ჩართული და თუ არ ვშტები, იუსტიციის სამინისტრო ჩართული, რომ ეს კანონ პროექტი, ასე ვთქვათ, სწორედ მივიდეს პარლამენტში და სწორედ გავიდეს. და რაღაც შეხვედრები უკვე არის ჩანიშნული, ასე ვთქვათ, აქტუალურად ძალიან, ასე ვთქვათ, აქტუალურ პროცესში არის. იმედი მაქვს, მზის შუქს იხილავს ეს კანონ პროექტი, იმიტომ რომ არ ვიცი, აი ქვაკუთ ენერგეტიკას ფეხზე დააყენებს ძალიან მაგრად ეგ და ხო და ელექტროსისტემამ აუცილებლად თავის ქვესადგურები და ზოგადად ქსელები უნდა მოაწესრიგოს. თქვენი შეფასება მაინტერესებს პრემიერის განცხადებასთან დაკავშირებით 15000 მეგავატის სიმძლავრის ენერგო პროექტები არისო გაჩერებულიო და ამის ამოქმედება გვინდაო. დაახლოებით რა პერიოდში შეიძლება უყურებდეს ეს 15000 მეგავატის ჩართვა მიერთება გზაში? საინტერესო კითხვა არის და ამავდროულად პასუხისთვის ძალიან რთული. კი ბატონო და არ ვიცი, შენ ეს 15000 მეგავატი, რავი, სამშენებლო სტადიაზე ეს მემორანდუმები რო გადაიყვანო, რავი, 2 წელიწადში შეიძლება შეიყვანო ექსპლუატაციაში. ან რავი, შეიძლება 10 წელზეც გაიწევოს, ხო? არ ვიცი, ეხლა ეს 15000 მეგავატი საერთოდ ისეთი კითხვის ნიშანი არის ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ აი გათვლები მაგალითად რაც ჩვენ რო თვით კმარი ქვეყანა ვიყოთ, არ ვიცი, გათვლა ალბათ ესე უნდა გაკეთდეს რა. რომ ზამთარში, ანუ ყველაზე ძალიან როცა ჩვენ ელექტროენერგია გვიჭირს, 700 მეგავატი გვაქვს იმპორტირებულს ვეძახი, ანუ 200 არის ეს ელექტროენერგიის კუთხით და 500 მეგავატით ფოსადგური აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს იმპორტირებული ნედლეული არის, რომელიც ელექტროენერგიაში გადავყავს. თან გავწვავთ, რომელიც არ ვიცი, ერთ-ერთი საქართველოს არის, რომელიც ყველაზე იაფად ყიდულობს, მე მგონი $150 არის 1000 კუბური მეტრი. ყიდულობთ, წარმოიდგინეთ, ყველაზე იაფად გაზს და ვწვავთ, რომ ელექტროენერგია გამოვიმუშავოთ, ხო? ანუ სიგიჟე არის ეს აბსოლუტურად, ეს თბოსადგურები უნდა სტენდბაიზე, პოლიტიკა ჩვენი რა უნდა იყოს. ეს თბოსადგურები უნდა სტენდბაიზე გადავიყვანოთ. ესე იგი, ის 500 მეგავატი იქ არ უნდა ჩავრთოთ. 500 პლუს 200 700 მეგავატი არის, ხო? ესე იგი, ზამთარში. ზამთარში ჩვენ რო 700 მეგავატი მივიღოთ, ჰიდროს ნაწილში ვიტყვი. ესე იგი, ჰიდრო რო შენ ზამთარში გქონდეს 700 მეგავატი, დადგმული სიმძლავრე ჰიდრო 15%-ზე ჩამოდის დადგმული სიმძლავრე ზამთარში, ნუ წყალი იკლებს, ხო? ზამთარში ცოტა მოდის დინარეში, წყალი ჩამოდის 15%-ზე. ხო, ესე იგი 15% თუ არის 700 მეგავატი, დადგმული სიმძლავრე შენ უნდა გქონდეს, უნდა გაამრავო, ესე იგი 700 0.15-ზე, ხო? ბოდიში გაყო. გამოდის 0.15-ზე. ესე იგი, შენ უნდა დადგა 4600 მეგავატი. რაზეც წეგან ხო, დადგმული სიმძლავრე შენ 4600 მეგავატი გინდა რომ შენ ზამთარში აღარ იყიდო დენი და თბოელექტროსადგურები იყოს გადასული სტენდბაიზე და ის გაზი კიდე არ ვიცი სოციალურში გაუშვა გაზის ტარიფი დაწიო არ ვიცი მეორე აზოტი გააკეთო გაათხევადო ევროპაში წაიღო ბევრი რაღაც კომბინაციები არის იქით ამხარეს მაგრამ მოდი იქით ამხარეს არ ვილაპარაკო თუმცა ზაფხულში გვექნება ჭარბი ელექტროენერგია აი მან შემოდის უკვე ახალი კონვენანტი რომელიც ამ 4600 მეგავატი ესე იგი გაზაფხულის პერიოდში 800%-ზე იმუშავებს ესე იგი ერთი თვე 754 საათი რო ავიღოთ, ესე იგი 3 მილიარდ ნახევარი და 3 მილიარდ ნახევარი კილოვატ-საათი გექნება დაახლოებით ზედმეტი. თურქეთში არ ვიცი, წაიღებ 600 მილიონი კილოვატ-საათს, დაგჭება 2 მილიარდ 800, სადაც სად უნდა წაიღო არის. აი აქ უკვე შემოდის, უკვე ესეც უნდა იფიქრო, ანუ შეიყვანე და კაი ზამთარი დააბალანსე, ზაფხულში რა შვები, შენ ხო არ ეტყვი სადგურებს, რომ გამორთეთ, ეხა აღარ გჭირდება, ხო? ის აღარც რო იცოდეს, რომ უნდა გამორთოს, აღარ ააშენებს, ხო? აქ უკვე შემოდის ახალი საფიქრალი და არ ვიცი, ეს ახალი საფიქრალი არის შავი ზღვის კაბელი, რომელიც სხვათა შორის უნდა ვთქვა და დიდი წარმატება არის მიღწეული იმ კუთხით, რომ
ევროპამ, ევროკავშირმა, ასე ვთქვათ, PMI, ესე იგი თქვა, რომ ეს პროექტი არის საერთაშორისო ინტერესის პროექტი ჩვენთვისაც და არ ვიცი, კიდე რაღაც პროცედურები არის გასავლელი და კარგი არის ეს, რომ ისინიც, ასე ვთქვათ, ესე მნიშვნელოვნად უყურებენ. ხო, იმიტომ მაგათი პოლიტიკაც რა არის, რომ აღმოსავლეთ ევროპა არ ყავდეთ რუსეთზე ისეთი დამოკიდებული, როგორიც დღეს არის და საქართველოს მიიჩნევა ამ ელექტროენერგიის კუთხით, აი ეს კორიდორი, რომ ელექტროენერგია 1500 მეგავატზე არის საუბარი, პლუს კიდე იქ მწვანე კორიდორზე არის კიდე დამატებით კიდე რაღაც 3000 მეგავატზე. რომ იმათმაც გაზი არ იყიდონ რუსებისგან და მე ელექტროენერგიაში არ გადაახურნავონ, აგერ ელექტროენერგია მწვანე ვიყიდოთ საქართველოსდან. სამუშაოა, როგორც ხვდები, როგორც კომპლექსური არის. კი ბატონო, არა მარტო პროექტების განხორციელებაა საჭირო და ამ პროექტების განხორციელებისთვის ბარიერების მოხსნა, რაც ძალიან კომპლექსურად და ძალიან ბევრი გაქვთ, როგორც ამბობთ, არამედ ისიც, რომ მე ამ გამომუშავებული ენერგიას გამოსაყენებლად. გიორგი, ჩვენს წინა გადაცემებში სტუმრობისას ყოველთვის აღნიშნავდით, რომ ენერგეტიკას სჭირდება ცალკე სამინისტრო და ჩვენ ვხედავთ, რომ სექტემბრის შემდეგ თქვენგან ვისმენთ BMG-ში ყოველ შემთხვევაში ვისმენთ, რომ ეს გუნდი ძალიან აქტიურად მუშაობს დარგთან იმისთვის, რომ იდენტიფიცირებული სწორად სამართლიანი კი ბატონო, ეს თქვენი შეფასება, რომ იდენტიფიცირებული იყოს ის საჭიროებები, რაც დარგს აქვს და შემდეგ უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ მიიყვნენ იმისთვის, რომ მიზნები შესრულდეს. დღესაც ფიქრობთ, რომ ცალკე უწყების საჭიროება, არსებობის საჭიროება დგას დღის წესრიგში? აუცილებლად, რავი, ჩვენ ვიკავ რაღაცა ბაბხანაგობების და შერიგების და რაღაცა მების სამინისტროები გვაქვს. რავი, ენერგეტიკაზე მნიშვნელოვანი ამ ქვეყანაში კი არა, სოფლიოში არაფერი არ არის, ხო? რავი, მე მგონია, რომ ენერგეტიკის სამინისტრო უნდა არსებობდეს და მინისტრი უნდა ყავდეს, რა ვიცი, კურატორს სიტყვას პატივსცე, მაგრამ გვინდა რომ მინისტრი ყავდეს და გვინდა რომ, რა ქვია, სამინისტრო იყოს, სადაც დღეს ეხა რეალურად აი 4 ადამიანზე დგას პროფესიონალი ადამიანები არიან, პატივისცემა ჩემი მათ მიმართ. მაგრამ წარმოიდგინეთ, რამდენი საქმე არის, რამდენი განაცხადი არის და რამდენი რამე არის გასათვლელი და რამდენი რამე არის საკონტროლებელი, თუნდაც მე აი ამ სანქციების კუთხით და ამ ყველაფრის კუთხით. არ ვიცი, ბიჭები, გოგოები მუშაობენ ღამის 11 საათზე გვაქვს ხოლმე, ხანდახან შეხვედრები ხოლმე, იმდენად გადატვირთულები არიან, რა და ავი სამინისტრო თუ არ გვექნება, რაღაცა იქნება დეპარტამენტი გავზარდოთ და რაღაცა არ ვიცი 40 კაციანი ჯგუფი იყოს თუ 30-იანი, რომ სწრაფად მოხდეს მუშაობა, ასე ვთქვათ. აქტიური კომუნიკაციის ფარგლებში თუ გაგიჟღერებიათ ეს თქვენი სურვილი, ინიციატივა, რომ გაგიჟღერებია და კიდე გავაჟღერებთ და სულ ამაზე ვილაპარაკე პირადად მე. რა პასუხი მოგისმენიათ, რა არის მზაობა თუ ჯერჯერობით არის? თუ თავს იკავებენ? ხო, ნუ ეხა სამინისტრო გვინდა როცა ვამბობთ, ხო, ნუ აქ პასუხი, ასე ვთქვათ, პირდაპირ არა აქვს, ეხა ცოტა ისეთი შეკითხვა როგორც ჩანს რთული გადასაწყვეტი ალბათ. მაგრამ ხო, ნუ სულ ვაყენებთ მაგ საკითხს და სულ ვამბობთ, რომ რეალურად ვხედავთ, რომ ანუ ზოგადად ამ სფეროში ძალიან სპეციფიური სფერო არის და კადრების პრობლემა არსებობს. კი ბატონო. კადრების პრობლემა არსებობს, გვესმის ეს ყველაფერი, თუმცა აი ყოველთვის ვამბობ რა, რომ ენერგეტიკის დეპარტამენტში უნდა კიდე ბევრი პროფესიონალები გვჭირდება, რომ სწრაფად მოხდეს ყველა кейსის განხილვა რა. მინდა მოვასწროთ გიორგი თქვენს უშუალოდ თქვენი კომპანიის Hydro Invest GA-ის დირექტორის ბრძანდებით თქვენ ასოციაციის ხელმძღვანელობის გარდა და თქვენც მართავს ენერგოპროექტებს მაისში საუბრობთ წერტილში, რომ გარკვეული პროექტები, ცხენისწყალი ერთი მაგალითად, უნდა სამშენებლო ეტაპზე უნდა გადასულიყო აგვისტოში, შემდეგ იყო პროექტი ზესხო ჰესი უნდა 1 წელში აშენებული იყო და ღობიშური ჰესი 2 წელიწადში. რა ეტაპზეა ეს პროექტები? აი სულ ცხენისწყალი ერთით დავიწყოთ, რადგან აგვისტოში უნდა დაგეწყოთ. ცხენისწყალი ერთი ხო არის წამყვანი პროექტი, რომელიც ასე ვთქვათ ზესხო მე უნდა მოყოლოდა და ღობიშური სამშენებლო სტადიაზე ჩვენ გადასულები ვართ. ფინანსები მოზიდული არის, ბანკისგან მწვანე გვაქვს, ასე ვთქვათ, ცეცხლი დამტკიცებული და ასე შემდეგ. ჩვენ მზად ვართ დავიწყოთ მშენებლობა ხვალ, უბრალოდ მზად ვიყავით დაგვეწყო მშენებლობა 7 თვის წინაც. უბრალოდ აქ უკვე აი შემოდის ის პრობლემა, რაზეც საუბრობდი ქსელების განვითარების კუთხით, ესე იგი ეს პროექტი ხო, ანუ დაერთება უნდა მოხდეს ლაჯანურის ქვესადგურში, რომლის მშენებლობას დაიწყო, მაგრამ გაჩერდა. არ ვიცი, რაღაც პრობლემები, ესე იგი კონტრაქტორ კომპანიასთან შეექმნა სახელმწიფოს
და სახელმწიფო ელექტროსისტემას და ეხლა რაღაცა მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები. ის კონტრაქტორი ცოტა არაკეთილ სინდისიერი გამოდგა, ასე ვთქვათ, რაღაცა ზედმეტები მოითხო, არ ვიცი, რაღაც შიდა ამბები არის იქ და გაჩერდა ეს ქვესადგური შესაბამისად ჩვენც არ დავიწყებთ შენებლობა, იმიტომ რომ შენებლობა დაიწყო და ესე აშენო, დენი თუ არ მიაერთე სამოძაიო ხო, ანუ რა უნდა ქნა. ამიტომ სამწუხაროდ მოლოდინის რეჟიმში ვართ, სანამ არ მოგვარდება ქვესადგურის პრობლემა. ალბათ კი ბატონო, ეს ერთ კონკრეტულ ჰესს ეხება და ალბათ სხვა ჰესების სხვა ჰესებთან მიმართებითაც სხვა ენერგოპროექტებთან. რა თქმა უნდა, რაჭას ეს ლაჯანურის ქვესადგური არის, ესე იგი, გარდა ჩვენი ამ 55 მეგავატისა რაჭაში დაახლოებით 97, ცოტა მეტი, რაღაც 110 მეგავატამდე სადგურებიც ელოდებიან იგივე ქვესადგურს და შემდეგ ლაჯანური, ასე ვთქვათ, ონი ამბროლაურის დამაკავშირებელი ახალი ქსელი უნდა აშენდეს, რომ რაჭის, ასე ვთქვათ, შოვის მხარეს სადღაც 100 მეგავატი სადგური არის დაგეგმილი, რომელიც ამ ქსელით უნდა ისარგებლოს და ამ ქვესადგურში უნდა ჩაიტანოს ელექტროენერგია. თუ ეს ქვესადგური არ გაკეთდება, 55 მეგავატი ზემოთ, 100 მეგავატი რაჭაში, მაგის გარდა კიდე სხვა სიმძლავრეები არის ლენტეხის მუნიციპალიტეტში, სადღაც 100 მეგავატამდე, ჯამში ერთი სიტყვით მინდა ვთქვა, რომ 300 მეგავატამდე ელოდება ამ ქვესადგურს. ეხლა ეს 300 მეგავატი თქვენ გადაიყვანეთ დახარჯულ თანხებში რამდენი არის? დაახლოებით უნდა იყოს ალბათ 600 მილიონი დოლარი, ხო? ეს ინვესტიციის სახით. ელექტროენერგიის გამომუშავების კუთხით რო გადავიყვანოთ, სერიოზული მოცულობა არის. გამომუშავებული ელექტროენერგიის კუთხით ჩვენი ქვეყნის ალბათ დაახლოებით 8-10% იქნება, შეიძლება ცოტა მეტი. და აღარ ვსაუბრობ უკვე იმ რაღაც ქონების გადასახადებზე და დასაქმებებზე და ფონდებზე და ასე შემდეგ, რაც რეგიონში უნდა შეიქმნას. კი ბატონო, ძალიან კომპლექსური საკითხია და იცლება რეგიონი და ენერგეტიკა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის და მისი ეკონომიკის განვითარებისთვის. მადლობა, რომ გვესტუმრეთ, თქვენი შეფასებები მოვისმინეთ და წარმატებებს გისურვებთ თქვენი ენერგოპროექტების განვითარების მიმართულებითაც და სახელმწიფოსთან კომუნიკაციის ნაწილში. იმედია, ყველა საკითხს გაითვალისწინებენ და რაღაცა ერთიანი ხედვაც შეიქმნება იმისთვის, რომ ენერგოპროექტები არა მხოლოდ დაჩქარდეს, მშენებლობა არა მხოლოდ დაჩქარდეს, არამედ უკვე რეალური სურათიც დავინახოთ თვითკმარობისა და შემდეგ ექსპორტზე გასვლის. დიდი მადლობა თქვენ. რედაქტორი ამით დასრულებულია, ჩვენ მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.